ოუ, რაღაცა მაგარი დაჯდა. აგი, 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 ნახე, ნახე. ვაიმე, რა არის დეტა? არ ძალიანობს, მაგრამ რაღაცა ისე მოდის, ნახე, ნახე. თოლიამ არ წამართვას, დავაი დახვიე აქედან. ო, ო, ო. ჩოგამბადე ხო არა გაქვს, თუ ამოვიყვან, რა თევზია? არ ველოდებოდი აქ ამ ყველა რამეს თუ დავხვდები. ეს რა არის, კაცო, არც ისე დიდია, კუდით აქვს წამოდებული. არა, რა თევზია, ე? ეს რა არის? არა. კეფალი ხო არ არის? არა. ნახე. ნელა ნელა პირკერი გაქვს ხერხზე, მოიცა, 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 მოიცა. კეფალი კუდით დაიჭირა. კეფალი. ანუ ეს არ არის ხო საჩვენო თევზი? ბიჭო, არა, ამაზე მაგრად თევზაობენ პორტში მე. არა, ანუ პილკერით დასაჭერი არ არის. შემთხვევით დავიჭირე. შემთხვევით დაჭერილია. აუ რა კაი, კუდით ხო, აგე კუდზე ქონდა წამოდებული. მეთქი რატო არ ძალიან.